ესეთი შეკითხვა გვაქვს, სადაც ჩვენი აუდიტორიის დახმარებაც დაგვჭირდება. პირველი ავტომობილის ჩამოყვანას ვაპირებ 8000 დოლარის ფარგლებში, გასაყიდად მინდა და რას მირჩევო. ესე იგი, სანამ მე რაიმე რჩევას მოგცემ, მინდა გთხოვოთ ჩემს გამომწერებს, რომ ურჩიოთ რა შეიძლება ჩამოიყვანოს გასაყიდად, ანუ რითი დაიწყოს. რაც შეეხება ჩვენ რჩევას, მე შემიძლია მოგცეთ სტატისტიკა ჩვენ კომპანიაში ბოლო თვეში გაყიდული ავტომობილების ხუთეული რაოდენობის მიხედვით. მაშ ასე, ყველაზე გაყიდვადი ავტომობილების ჩვენი ხუთეული ასე გამოიყურება. Toyota Camry არის ყველაზე მეტი გაყიდვადი, შემდეგ მას მოყვება Ford Fusion-ი, ეს მეორე ადგილზე მყოფი, შემდეგ მას მოყვება Subaru Forester-ი, მესამე ადგილზე მყოფი, შემდეგ მას მოყვება Hyundai Elantra და შემდეგ მეხუთე ადგილზე არის BMW მესამე სერია. შეგახსენებთ, რომ ეს არის მხოლოდ ავტომარკეტ ლოჯისტიკის გაყიდვების სტატისტიკა, თუ გადაზიდვის ფასები და გადამზიდავი დაგჭირდებათ, შეგიძლიათ დაგვიტოვოთ საკონტაქტო, თუ არა, გისურვებთ წარმატებებს. ავტომარკეტ ლოჯისტიკი, დავით ბარამიძე.